თემში არის სკვერის პრობლემა, რის გაკეთებაც გვინდა და ამიტომაც ჩვენ მისი ადვოკატირება გავაკეთეთ. Დავგეგმეთ თუ ვისთვის უნდა მიგვემართა, რომ გამოყოფილიყო გარკვეული ბიუჯეტი და გაკეთებულიყო ჩვენს თემში სკვერები. Შევეცდებით, რომ ხმა მიუაწვდინოთ ხელისუფლებამდე. Проектის მიზანია კრის ხურვაერთის დევრთა დასახლებაში, ასევე შინდის სისტემში მცხოვრები ახალგაზრდების ჩართულობის გაძლიერება და სათემო ცენტრების გააქტიურება. Проектის განმავლობაში დაგეგმილია ტრენინგ სემინარები, თემატური ფილმის ჩვენებები, სპორტული ღონისძიებები. Ინფორმაცია პროექტის შესახებ ვიყავით ადგილზე გავასანით. Დღეს გამართა ერთ-ერთი აქტივობა, ტრენინგი ადვოკატირებისა და ლობირების შესახებ.